აბა გილოცავთ ნინოობას ხახნო, ბავშვთა დაცვის დღე ასევე დღეს. ნახეთ ეს რო გაჩვენეთ რო ვიყიდეთ, ნახეთ რა მაგარი რამეა რა. წვაძე გამოგადგებათ ხახნო, აი წალამს წვა. წვაძე გამოგადგებათ სასწაულად რა. აი ნახეთ ამ სიშორეზე დგავარ აი. აი, ქვედან ხა. მე ხა ძალიან ახლოს რომ მიიტანო პლასმასია და გააძნობს რა. იქ რაღაცა ძაღლის საჭმელს ხარშავდა. ეგ. წვადი რო შეწვა, თან კაი იმითა რომ ელემენტზეა, შეხედეთ. და ბუნებაში რო წახვალ, ნაკორჩხალი რო აი დაბალზე ესე დაუბერავ შორიდან და ფანერის და რაღაცა კარდონების ქანაობა აღარ მოგიწევს, ფრიალი და რაღაც წვალება აღარ მოუწევს რა ადამიანს. მშვენიერი რამეა. პლუს დაგცხება. ო რა კაია. ძალიან მაგარი რამე იყიდეთ ხალხო. მილიონი რეკლამაა Facebook-ზე და დაცხა.